Filharmonistin Gio Khutishvilis Varsklavi gaixsneba. Gio da misi megobrebi koncertistvis emzadebian, soret amitom Gio arais chventan dges studiashi. Me minda miwesamo chven stumrebs, romelibs ukve ak arian, modi kalbatonin davitsqeb, Nucha Janelidze. Mogesalmebi, madloba mobzanebisvis, Dato Okitashvili da Bakur Bakuradze am shemtkhovashi koncertis rejisori chven autsilebat randomime tsutshi forte shemogvirteba, maramde ki modi davitsqot saubari. Printsipshi mzadeba midis zalyan intensiuri, rogorc vitsit, imtom rom khval ასე სადღესასწაულოდ გაიხსნება ვარსკვლავი და შემდეგ კი გიო და მისი მეგობრები ძალიან დიდ დღესასწაულს მოგვიწყობენ სცენაზე. გიო ემზადება ხომ ახლა ამ გიო ემზადება ძალიან სერიოზულად. მოგესალმები ჯერ ერთი. ხო, გიო ემზადება ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ მისთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო დღე და არის სულ აი მუდმივი ის არა ქვია კონტროლი. შენა რაკენით ახლა მიხვედით იქ არ რაღაცას გვაკონტროლებს. ახლაც გვაკონტროლებს. დიდი მეგობრებს ეთერშია დარწმუნებული ვარ. პირდაპირ დაპიშნისის, როგორც ახლა და ცხადია, თუმცა მაყურებელს ალბათ აინტერესებს როგორ მიდის რეპეტიცია. მე შევძვერი დათა ოკიტაშვილის Facebook-ზე და გუშინელი ლაივი, მინდა რომ გავუზიარო ჩვენს მაყურებელს, ნახოთ ექსკლუზიური კადრები ფილარმონიიდან. მოკლედ გარდა იმისა რომ არაჩვეულებრივი წარმოდგენა გველოდება მაყურებელს, ვარსკვლავი ხსნება და თო ამასთან დაკავშირებითაც რომ მოგვიყვეთ, როგორ მიიღო გიომ ეს წინადადება? უფრო სწორსა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე თვითონ რომ შემიძლია თქვა რომ ხვალ შემიძლია დავარქვა უკვე საუკუნის კონცერტი, იმიტომ რომ ამდენი მომღერალი ერთად გაერთიანებული кайხანი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზის სცენაზე ამდგარ, ნუ არ მინდა რომ ხა ვინმე გამომჩეს, იმიტომ რომ ყველა და ძალიან დიდი მადლობა ბაკურის ზურა მახნიაშვილი არის მუსიკალური პროდიუსერი, იმიტომ რომ ყველა ის სიმღერა, რაც გიო გახდა პოპულარული, მისმა მომღერლებმა გადაინაწილეს და გიო სიმღერა და ბოლოს ასაკრელია გიო თავის ოჯახთან, თავის მეგობრებთან ერთად დაასრულებს ამ კონცერტს და ამ კონცერტისთვის სპეციალურად ამ საღამოსთვის დაიწერა მე მგონი გიომ და მაიამ ახალი სიმღერა აფხაზეთზე, რომელიც შვიდ კაცასთან ერთად შესრულდება და ზუკასთან ერთად და მე ასეთი გაერთიანებული ვთქვათ ერი ერთად არ მინახია. ჩამოდიან ბათუმიდან, ქუთაისიდან, ანუ მომღერლები თუ მაყურებლები? მაყურებლები, მომღერლები, ხელოვანები. ეს იცით რა არისო? გიოს ეუბნებია რომ გიო ჩვენ შენთან ვართ, ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ არანაირი ჯილდო, არანაირი ვარსკვლავი არაფრად არ გის, თუ შენ არ უყარხალ ხალხს და ხვალ 29 მაისს გიოს დარბაზიდან ხალხი ისევე ტყვისო ის უყვარს და ყოველთვის მის გვერდით იქნებიან და მადლობა ბაკურს, იმიტომ რომ ბაკურმა სცენა ისე განალაგა, რომ დარბაზი და სცენა იქნება ერთი. ოი, რა საინტერესოა, ბაკურ გეტყვი ამ დეტალებს, მოდი შეგაცხადინებ. არა, არა, ეს არის ეს ახლა. არა, რაღაც ეს სიტყვი რა თქმა უნდა. ხო, რო გითხრათ, ცოტა ის არის რთული დავალება იყო გიოს კონცერტი, რატო? იმიტომ რომ არ არის გიო გიოს ვარსკვლავის გახსნა რთული კონცერტები ბევრი გვაქვს ერთად გაკეთებული, რაც გამოდის ღერის ხანწოცხალთან, ხალხის ფონოგრამთან. ეხლა არის წარმოიდგინე აი ვარსკვლავი და გიო ხუციშვილი, მოდი ესე ვთქვა, აი რა არის რეჟისორისთვის მოცემული, მომღერალი არ არის მომღერალი, მოცეკვავე არ არის მოცეკვავე, საზოგადო მოღვაწე არის, ყველაფერი არის ადამიანი. გიო ხუციშვილს აქვს ნაკეთები ყველაფერი აფხაზეთში ომიდან დაწყებული, დამთავრებული, არ ვიცი რა, უამრავი სამსახური, უამრავი დიდი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ძალიან ბევრი საქმე და ესე ვარსკვლავი იხსნება მომღერალს, თვითონაც ქონდა ამაზე ძალიან დიდი პრობლემა და პროტესტია. რა არის გიო? გიო არის თბილისი. გიო არის თბილისი და ვეცადეთ, რომ აი ზღვარი, რომელიც გიომ წაშალა, რამპა მაყურებელს და სცენას შორის, იმის უშუალობა, გიოს ცხოვრება გავლით, თბილისური ცხოვრება, ის რა რითიც მოდის წელი ცხოვრება, ვარსკვლავი, თედი ჩემი თაობა, ესე ეწერება ერთად ერთ ვარსკვლავს ფილარმონიის წინ, იმიტომ რომ გიოს ქონდა საშინაო პროტესტი, რომ ჩემ თაობაში ბიჭო იმდენი ბიჭი, იმდენი ნიჭიერი წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ ვერაფერი ვერ მოასწრეს და ეს თელი ჩემი თაობის არის, ჩემი ქალაქის არის, ჩემი თბილისის არის და აი ზღვარი, რომელიც არის მაყურებელს და სცენას შორის ყოველთვის და უნდა იყოს, ის არის წაშლილი, კულისი არ არის. აი ამით არის სწორედ გიო განსხვავებული, მასთან ერთად ხვალ იქნებიან მეგობრები, მათ შორის ფორტე. რითი იქნება ხვალინდელი სანახაობა განსხვავებული გიოს დამღერ სიმღერებში ასრულ
ასრულებენ ყველა მისი მეგობარი. თუმცა ალბათ საკუთარი ინტერპრეტაციებით, ხო? აი ამიტომ არის საინტერესო, მე ბაკურის მინდა მადლობა უთხრა, რომ მისცა გიოს იმის უფლება, რომ ჩვენ, მარტო ჩვენ კი არა, ყველა მის მეგობარს, კოლეგას არ ვამბობ, სწორედ გამიგეთ, ყველა მის მეგობარს თავისთვის აიღო სიმღერა, რა თქმა უნდა, მაიამ დიდი როლი თამაშა. მაგრამ არჩევანი თავისუფალი იყო. მარტო დაინტერესებს. კი, კი. არჩევანი თავისუფალი იყო, ოღონდ სიმღერების რაოდენობა შეზღუდა. აჰა, ეს რაღაც ახალი ამოცანაა. აი, ეს დაგვინაწილეს ყველა სიმღერები, ძაი ჟანროები ვეცა არჩიეს. და ვიცი, ყველა ვცდილობ ძალიან, რომ გამოვიდეს კარგად. თუმცა გარდა ამისა, ვიცი, რომ კიდევ ერთი არჩეულებრივი რამ იქნება სცენაზე პირველად, ჩვენ აუდიო ინტერვიუს მოვისმენთ გიოსას. ხო, ეს რა ფორმაა და რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს აუდიო ინტერვიუ ჩაწეროთ მასთან? ეი, ცით როგორია, თბილისია რა, ისე თბილისია. თქა ო აი სცენაზე არ იქნება კულისები, აი როგორც ვიცით ფილარმონიაში, რომ მარშლა მარშლა ფილარმონიის ყველაფერი კულისი გუშინ დაანგრია. არ არსებობს ფილარმონი. კედლები მოხსნილია, ხო? ამიტომ დარბაზი და სცენა არის ერთიანი. კედლები მოხსნილია. ფილარმონია სცენის გარეშე ძალიან საინტერესოა. არა, სცენის გარეშე კულისები გარეშეა. ანუ მინდოდა რომ ხო რა მინდა სარისურ ნაწილზე ორი სიტყვა ვთქვა, რომ ეს არ არის ყველაფერი, რასაც ნახავთ იქ არ არის არც უფულობის და არც მოუფიქრებლობის გამო. აირიქით ეს ყველაფერი მაგარი ნაფიქრია და მოუფიქრებელი. ან პოლისები ჩვენ რომ მივდივართ ფილარმონიაში არ არსებობს ჩვენი კონცერტი ტარდება წინა დღეს რეპეტიციაზე. აი ეს არის ჩვენთვის თბილისი, ეს არის ჩვენთვის ფილარმონია. ყველაფერში ვეცადეთ რომ ყოფილიყო ესე რა და ხვალ იქნება ის, რასაც ჩვენ მაკეთებთ ხოლმე მაყურებლის გარეშე დარბაზში. ანუ პრაქტიკულად გენერალური რეპეტიცია, რომელიც მაყურებლის წინაშე წარდგება და გიო იქნება ძალიან დიდი დოზით, გიო მოგვიყვება ყველაფერს. ანუ აუდიო მოგვიყვება თუ სცენაზე გამოვადა მაგა. არა, აუდიო ინტერვიუ მიდის, ოღონდ როგორ არის ის კონცეპტუალურად ესე არის რა ამბავი მოყოფილი რა. თბილისი ჩემი სახლია, რატოა? რომელი წელია რა არის? წელიწადის დროებია. მოკლედ თელი ერთი წელი, როგორც თელი ცხოვრება, დაწყებული სექტემბრიდან დამთავრებული მაისით, გიოს ცხოვრება და გიოს აი ეს მოღვაწეობა გაივლის ჩვენთვისაც გიოს მოყოლილი ისტორიებით. გიოს დანახული აფხაზეთის ომით, გიოს დანახული თბილისის ომით, გიოს დანახული დამოუკიდებლობის დღით, სიმღერის ჩაწერით, ზუკას გაჩენით, ნოდარიკოს გაჩენით, დაქორწინებებით, გაპარვებით, სისულელებით და დაიხოცებით სიცილით. დაიხოცებით. კარგი საღამო გველის. თუმცა არ შემიძლია არ გითხოთ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ვიდეო, სადაც გიო თვითონ გვეპატიჟება თავის კონცერტზე და როგორც ჩვენ მივხვდით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არც თუ ისე კარგია ამ ეტაპზე. როგორ არის ახლა გიო? ისტრარი გუში ერთმანეთს უყვებოდი და ერთმანეთს ესე ვაკვირდებოდი სცენაზე, როგორც კი შემოვიდა ადამიანი სუსხანაირი გახდა, იმიტომ რომ მე ერთ რაღაცას ვიძახი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ადამიანი, ყველა ადამიანი რაღაცას ვებძვით, მაგრამ ხვალ გიოს გვერდით ამდენი ადამიანისგან ის ენერგია და ის სიხარული და ისეთ ფორო წამოვა, გიო უფრო კარგად იქნება, იმიტომ რომ ეს არის, იმიტომ რომ არანაირი წამალი, არანაირი ვარსკვლავი კიდევ ვიმეორებ, ყველაზე დიდი ძალა და ენერგია მოდის ხალხისგან. ჩვენ ხვალ და გიოს ერთ-ერთი ფრაზა ამ კამიჩი სათქა, რომ მე მინდა ხვალ 29-ში ყველა ჩემ მაყურებელს უთხრა მადლობა. ყველას უთხრა მადლობა საერთოდ ვისაც კი შეხვდეთ. ვინც მომიყვანა აქამდე, რომ ის გახდა ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ, ისე გიო არ ნაღმისხელოვანი. ანუ ხო, ყველაზე სასაცილო ამბავი რაც შეიძლება მოხდეს, ეს არის, რომ როგორც კი შევვალ ან შემოვა დათო და ვიწყებთ, დგება და იწყებს პირდაპირ ისწავს. ხო, ან ხო, კერგო ჩხობებს. ბიჭო, ეხა მომისმენ რაღაცა შევა. მომენტო დავამთავრებ, თორე კონცერტთან დაკავშირებით რაღაცას დავაპირებ, დაჯდება. ვсё, გასაგებია ყველაფერი იყოს და სიმღერა გუშინ სცენაზე 4 სიმღერა სრულად გაიარა ძალიან ჩვეულებრივად. მე დაჯო სკამი მომიტანე თვითონ და დავიღალე ძალიან და თავიდან და მე რაღა დაბილვა, იმიტომ რომ ის ენერგია რომელიც მოდის ხალხისგან და მოდის გიოსგან და უკან უბრუნდება და აი ეს რაღაცა საოცარი სინერგია, რომელიც მე ზუსტად ვიცი რომ ხვალ იქნება ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში და ეს გაგრძელდება და გაგრძელდება დიდხანს, აკეთებს სასწაულებს და მართლა გეუბნები, აკეთებს მაყურებელი ხედავს იმ კადრებს, რეპეტიციის კადრებს, სადაც გიო გადის რეპეტიციას მღერის ერთ-ერთ სიმღერას. არა, მარტო მაინდამაინც ხვალ შესრულდება. ხო, ის რაღაცნაირად ეს აფხაზეთზე დაწერა არაჩოულებრივი სიმღერა. მაგრამ მაიკომ და
გიოს აი რატო მაინდა მაინც ხვალ შესულდება ხო აი რაღაც არსებობს და აი შვიდკაცა ზუკა მაიკო არიცით რა სიმღერა ანუ ეს არის ისტორია ყველა ერთად გარდაიმისა რომ რამდენი წარმა წელი გავიძე და აფხაზეთი მაინც შენ გთქვია და გიო ეს და მაიამ და მისმა მეგობრებმა ეს სიმღერა მიწეს და ხვალ იქნება ამ სიმღერის პრემიერა. რომელსაც იწყება კონცერტი? რომელსაც იწყება. მაგრამ უცასაც ვკითხოთ, იმიტომ რომ რაც მოვიდა გვისმენს, შენს გინდა რაღაცის თქმა გიოზე ვთქვა. არა, მე მინდა უბრალოდ მე ვიცი რა, ხო მაია ჩვენ გვიყურებს და ვიცი რომ გიოს გიყ აი ხა ველაპარაკეს ზუსტად რომ მოდიოდით. გიო მაიამ მაიკო გიო გამარჯობათ. მაგრა იყავი გიო, ძალიან გვიყვარხარ და ჩვენი სახელით კი არა ვთქვა, ფორტე სახელი და აქვითვართ, მთელი საქართველო არ ვაჭარებ, იცოდე? მთელი საქართველოს სახელით. ხვალინელ დღეს გილოცავ შენ, ხვალინელ დღეს ულოცავ მაიას, რომელიც უნიჭიერესი მუსიკოსია და გვერდში დგას შენ, გვერდით როგორც მეუღლე, როგორც მეგობარი, როგორც კომპოზიტორი, როგორც ექიმი, ექთანი, რა ვიცი, როგორც ყველაფერი მოდი. აბა შენიც მაგრათი ავი და ხვალ უნდა გაგვახარო, ხო იცი? კი, გიო აუცილებლად გაგვახარებს და აქვე აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ გიო არის ყველა თაობისთვის უსაყვარლესი მომღერალი, მე პირადად გავიზარდა მის მომღერებზე და მე დავბერდი. კი, კი, აი ყველა ძალიან გიყვარს გვენ და ველოდებით ხვალინდელ კონცერტს. აჰა, ვიდრე ხვალ 8 საათზე კონცერტი დაიწყება ფილარმონიაში, მე მინდა წარვადგინო ჩვენი საყვარელი ფორტე, რომელიც გიოს ხუციშვილის სიმღერა შეგვისრულებს. მაშასე ზურამანჯავიძე, ირინა კახნიაშვილი, მანანა მაისურაძე და ნინო ახობაძე. ჩართეთ ფირი. ხო. შენს ქუჩებში ძველებურად მღერი ვარ და მიჯერე მე ყოველთვის შენი ვარ თბილისური ღამეა ამ გულს თურმე მღერება ენაცვალება ალბათ ეშხიან ქალს მღერის სევდიას ვინი დარდი გაუქრება თბილისი ხო ვეღნად არავის გავს ჩემს თბილისში საიართმოვას ლექსი უთვია ეს ვიფი მადლიანი ერთი ზუთია სიმღერას გვიან სამღამეს ფსიან Sam kam es bzia, se perebia, nut mobe.
ჩემო თბილისო ვეღარ გაშორებ თავს მადლობა ფორტენ ფორტე არა მარტო ჩვენ სტუდიაში არამედ ხვალ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში იმღერებს გიოსთან და მის მეგობრებთან ერთად მოკლედ 8 საათზე ყველა ერთად ხვალ გიო და მისი მეგობრები არა მარტო სცენაზე არამედ დარბაზში ერთად ზეიმობთ მისი ვარსკვლავის გახსნას დიდი